ხვები, რომლებიც თქვენ გიჩნდება. თემები, რომლებზეც საზოგადოებაში საუბრობთ. მოვლენები, რომლებიც ჩვენ სირგულ ხდება. ჩვენ თქვენთვის ვაჯამებთ ყოველ სამუშაოს. ყოველ დღე 18 საათსა და 30 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ქართული ოცნების წარმომადგენელი დავით ბერძენიშვილი. რაც შეეხება თემებს, რამდენიმე თემაზე ვისაუბრებთ. ეს არის ბარაკ ობამასა და ღარიბაშვილის შეხვედრა და ეს არის ასევე ნაციონალური მოძრაობის განცხადება იმის თაობაზე, რომ მათი წევრების მიმართ მიმდინარეობს დევნა. მოგესალმებით, სტუმარს გამარჯვებით, დავით. მოგესალმებით. ანუ პირველ რიგში დავიწყოთ ობამასთან შეხვედრით. წინასწარ არ იყო საუბარი იმ შესახებ, რომ აი ობამასთან იგეგმებოდა შეხვედრა. ბევრს ფორმა უცნაურად მოეჩვენა, ხო ბაიდენთან შეხვედრაზე, ხო ვიღაცა შემოსწრებაც კი უწოდა ამას. ეს უფრაზე ბაიდენთან შეხვედრაზე შევიდა ბატონი ობამა. თქვენ შეფასება როგორია ამ შეხვედრის და რატო ასეთი ფორმით? თუ კონდა წინასწარ ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაცია, იგეგმებოდა თუ არა შეხვედრა? ბუნებრივია, ხა ცალკეული დეტალები ცოდა იმ ხალხმა, ვინც ამას უშუალოდ ამზადებდა. რაც შეეხება იმას, რომ ბაიდენთან შეხვედრა სწორედ ეს სახში დაიგეგმა და სწორედ ინფორმი დაიგეგმა, რომ ობამა უნდა შეერთებოდა ამ შეხვედრას იმ წრისთვის, ვინც ამ შეხვედრას ამზადებდა და ასევე იმ წრისთვის, ვინც რაღაც პოლიტიკურ ხელმძღვანელობას წარმოადგენს ქვეყანაში, იყო ცნობილი. რომ შეხვედრა იყო ამ ფორმატით, კარგი შეხვედრა, რომ ერთგვარი პაუზის შემდეგ საქართველოს ხელისუფალი ჩავიდა იქ, როცა ბიზინა ივანიშვილი გამარჯვებისთანავე განაცხადა, რომ ის დიდხანს არ აპირებდა ქვეყნის გამარჯვებამდე, განაცხადა და მერე დაადასტურა, რომ დიდხანს არ აპირებდა ქვეყნის ხელისუფლობას. და ამასთანავე იმის გამოც, რომ ბევრ კითხვას პასუხი უნდა გაცემოდა და ნათელი უნდა მოფენოდა, ერთმნიშვნელოვანი მხარდაჭერა უნდა მიგვეყო დასავლეთისაგან და მხარდაჭერის სურვილები იყო გამოხატული, ჩვენ გავიარეთ საკმაოდ რთული კოჰაბიტაციური პერიოდი და გავიარეთ კარგად. ამიტომ სულიად ნათელი იყო, რომ საქართველოს ახალი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი ამერიკაში ვიზიტს ისე არ დაგეგმავდა, რომ იქ შეხვედრა პრიად სოლიდური არ ყოფილიყო და სოლიდური რაღაც წარმომადგენლობა არ დახვედროდა მას იქ. ასე რომ ბაიდენთან შეხვედრა იყო ფორმა და ამერიკის პრეზიდენტის ჩართვა ამ შეხვედრაში და ბუნებრივია ძირითადი ნაწილი ეს არის სწორედ პრეზიდენტთან შეხვედრა, პრეზიდენტის მონაწილეობით შეხვედრა. რა თქმა უნდა, არის ძალიან ნათელი მკაფიო გზავნილი, რომ საქართველოს და მის ხელისუფლებას აქვს მხარდაჭერა. ეს სულიად ნათელი არის, რომ უკრაინის მოვლენების დაემთხვა ამ შეხვედრა, ბუნებრივი ადრე იყო დაგეგმილი, მაგრამ უკრაინის მოვლენების ეს ფინალი, რაც მივიღეთ, ну ძალიან დროული იყო იმისთვის, რომ უკრაინა, საქართველო, მოლდოვა, ეს ის ქვეყნებია, რომლებიც საკუთარ ევროპულ დასავლურ არჩევანს არც გადაუხვევენ და მყარად განან ამ პოზიციას. ხო, როგორც ითქვა, შეერთკვირაში თორცები იქნება ასევე მოლდოვის ხელისუფლების ვიზიტი ამერიკაში. ეს თქვენ კი ამბობთ, რომ ანამდე დაიგეგმა, მაგრამ ამ კონტექსში მაინც მოექცა, ხო, იმ ქვეყნებთან, რომელსაც ჰქონდა აქვთ რაღაც ურთიერთობა ევროკავშირთან, ასოცირებების ხელშეკრულების ხელმოწერა იგეგმება და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით ამერიკის მხარდაჭერა რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ახალ ხელისუფლებას რამდენად ჰქონდა აქამდე ეს მხარდაჭერა? ანუ ჩვენ გესმოდა, რომ აი თქვა, წინა ხელისუფლებას ჰქონდა კარგი ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, თუ მაგალითად ივანიშვილი არ ჩავიდა, ისე წავიდა ხელისუფლებიდან, ახალ ხელისუფლებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიმართულება? საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი, შევარნაძესაც კარგად ხდებოდნენ ამერიკაში, ადრე უფრო კარგად, მერენაკლებად, სააკაშვილის თავიდან ძალიან კარგად ხდებოდნენ. ობამასთან მოგეხსენება, 3 წელიწადზე მეტი იყო გასული ობამას პრეზიდენტობიდან, რაც შედგა შეხვედრა ობამასთან. ჩვენს დღევანდელ ხელისუფლებას
ასევე მოუხდა ამ კარდინალური ნაბიჯების გზის გაგრძელება და საული არჩევანი ყოველთვის იყო დეკლარირებული, უბრალოდ რაც დრო გადის, უფრო და უფრო ტექნოლოგიურად ის ზუსტდება. რა თქმა უნდა, ვილნიუსის სამიტი იყო ის მიჯნა, რომლის მერეც ასეთი შეხვედრის დაგეგმა და მისი რეალიზება გახდა აქტუალური. ჩვენ უმტკივნეულოდ მივახციეთ ვილნიუსის სამიტამდე. მოლდოვამ ასევე მიაღწია, თუმცა იქ მეტი პრობლემა არის, ჩვენთან არ არის საზოგადოებრივი რაღაც 100-ს სხვადასხვაობა ევროპულ არჩევანთან მიმართებაში. მოლდოვაში ასე არ არის. მოლდოვაში დღეს ხელისუფლებაში არის ლიბერალური კოალიცია, ნოემბერში იქ არჩევნებია და დაახლოებით თანაბარი თანაფარზეა დღეს სოციოლოგიური კვლევებით ამ ხელისუფლებასა, პროევროპულ ხელისუფლებასა და ვარონინის კომპარტია შორის მიმართებები. ბუნებრივია, კომუნისტებიც კი მოლდოვაში ევროპისკენ მიხვდნენ. მას შემდეგ, რაც მოხდა 2003-ში ხელისუფლების ცვლილება, დასავლური ძალები მოვიდნენ სათავეში, 2004-ში უკრაინაში ნარინჯისფერე ულცი, იუშენკო, ტიმოშენკო მოვიდნენ სათავეში, ამ ფონზე მაშინდელმა მართველმა ვარონინმა კომპარტიამ თქვა, რომ ვაიმე, ახლა მეც არ მომადგნენ აქაო და დეკლარირება მოახდინა პროევროპული კურსის. თუმცა მისი პროევროპული კურსი, რა თქმა უნდა, არ იყო თანმიმდევრული და ეხლა პირიქით. ეხლა მოლდოვის ოპოზიცია ეჭვის ქვეშ აყენებს მოლდოვის აი ამ ასე გამოკვეთილ ევროპულ არჩევანს. ამიტომ მოლდოვასაც ძალიან წაეხმარება ასოცირების ხელშეკრულების ჯერ პარაფირება და შემდეგ ხელმოწერა, რაც მათთანაც მოხდება უფრო ადრე ვიდრე არჩევნები. ჩვენთან შედარებით, იმიტომ რომ თქვა სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია უფრო ახლოს. მოლდოვა რა კი რუმინეთის მეზობელია, რა კი მოლდოვის მოქალაქეთა საკმაო ნაწილი რუმინეთის მოქალაქეა, ის პასპორტები აქვს ევროკავშირში მიდის და კარგია ეს პროცესი რომ მიდის. რაღაც მომენტში მოლდოვას გეოგრაფიული მდგომარეობა, ადგილმდებარეობა, რუმინეთის ტრადიციული ინტერესი მოლდოვის მიმართ, ეს კარგია და მოლდოვას ამ თვალსაზრისით აქვს ის უპირატესობა, რომელიც გამოყენებული იქნება ჩვენს მიერ. ჩვენ გვაქვს ის უპირატესობა, ჩვენ ლიდერები ვართ პრინციპში ამ პროცესში, იმიტომ რომ საერთო პოლიტიკური კონსენსუსია, ჩვენ არ დაგვჭირებია კუჩის აქციები და საშინელებების გამოვლა, რომ ვინმე დაგვერწმუნებია საქართველოში ევროპული გზის სასარგებლოდ. ამ თვალსაზრისით საქართველოში სრული პოლიტიკური კონსენსუსია. უკრაინაში მოგეხსენებათ, ნახევარზე ცოტა მეტი იყო პროევროპული ორიენტაციის, მეორე ნაწილი ამის წინააღმდეგი იყო. აქ მარტო პროევროპულ ორიენტაციაზე არ არის საუბარი, საუბარია იმ კორუმპირებულ უკრაინულ პოლიტიკურ ელიტაზე და განსაკუთრებით რეგიონების პარტიის ხელმძღვანელობაზე, რაც ქმნიდა ასევე პრობლემებს. ეხლა ეს სამი ქვეყანა უკრაინას პარაფირებული აქვს და მზად არის ხელმოსაწერად, ჩვენ და მოლდოვასაც უკვე პარაფირებული გვაქვს და მემზადებით ხელმოსაწერად. აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ ეს სამი ქვეყანა ერთიან კონტექსში ევროკავშირის ასოცირებული წევრები გახდებიან და გააგრძელებენ ამ საჩეხება ამ სვლას. ეს პროცესები თავისთავად ხელს უწყობს ევროპას და ამერიკის შეერთებულ შტატებს იყვნენ უფრო აქტიურები. მე ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ ხალხის ბედი წყდება იმ ქვეყანაში, საქართველოს ხალხის ბედი საქართველოში, თბილისში წყდება, უკრაინელი ხალხის ბედი წყდებოდა კიევში და არა რომელიმე სხვა ხალხის, მაგრამ ჩვენ ერთმანეს არა და ყოველთვის ვეწინააღმდეგებოდი ამას, მაგრამ უკრაინელი ხალხის ბედი წყდება კიევში, გადაწყვიტა კიევში ამ ხალხმა თავის ბედი ძალიან ისეთი ვაჟკაცური გმირული ბრძოლით, იმიტომ ძალიან მძიმე შიდა მოწინააღმდეგე ყავდა და ამასთანავე ჩვენ კიშინიოვში, კიევში, თბილისში ერთმანეთს ვეხმარებით. ეხლა უფრო ახლოს ვარ ჩვენ, სამი ერთად რო არის და უკრაინა კვლავ რომ დაბრუნდა ამ ორბიტაზე, ეს ხელშეგვიწყობს იმაშიც, რომ ასოცირების ხელშეკრულებას ერთად ვიზების ლიბერალიზაცია უფრო სწრაფი ტემპებით წავა. მას შემდეგ, რაც ევროკავშირმა თქვა, რომ უვიზო რეჟიმზე იწყებს მოლდოვასთან
მოლაპარაკებებს იმ პერიოდშივე თქვა, რომ დაჩქარდება ვიზების ლიბერალიზაციის პროცესი საქართველოსთან და ჩვენ ყველა საფუძველი გვაქვს ველოდოთ იმას, რომ 2015 წელს, 2015 წლის განმავლობაში საქართველოს შეძლებს უვიზო მიმოსვლას ევროკავშირთან. უკრაინის ეს გამარჯვება, რა თქმა უნდა, აი ამ სამი ქვეყნის და ევროპის ერთიანი გამარჯვება. ერთსაც დავამატებდი, რომ როდესაც ხალხის ბედი წყდება იმ ქვეყანაში და მის დედაქალაქში, არსებობს საგარეო ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. ევროპა და ამერიკა უფრო ძლიერი ხელშემწყობი ფაქტორი იყო უკრაინისთვის, ვიდრე რუსეთი როგორც ხელშემშლელი ფაქტორი. რუსეთი დღემდე არ ცნობს ლეგიტიმურად უკრაინის დღევანდელ ხელისუფლებას. მაშინ, როდესაც რუსეთის წარმომადგენელი ლუკინი ირიბ დამატებას მას არ კითხეს გერმანიის და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრების უშუალო მონაწილეობით მოხერხდა იმ გადაწყვეტილების მიღება, რომ იანუკოვიჩმა ფაქტობრივად გამოაცხადა კაპიტულაცია და კაცი გაქცეულია და დაზდევენ და საქმე აღიძვრა და ასე შემდეგ. არის კიდევ ერთი ფაქტორი, რომ მიაქციეთ ყურადღება, რა კვორუმით იღებს ახლა უკრაინის რადა გადაწყვეტილებს. იქ რეგიონების პარტიაც, რეგიონების პარტიის დაშლა უკვე სახეზეა ღვევა. იანუკოვიჩის ხელისუფლების მოხდა საკონსტიტუციო უმრავლესობით იღებენ გადაწყვეტილებას, მათ შორის იანუკოვიჩის წინააღმდეგ. რეგიონების პარტია, ვინც დარჩა პარტიაში და ჯერ არ გამოსულა, იმ ფრაქციამ მიიღო განცხადება, სადაც დაგმო იანუკოვიჩის ხმედება და გაემიჯნა იანუკოვიჩს და მის უახლეს გარემოცვას. უკრაინაში არის ძალიან რადაში ესეთი გავლენიანი დეპუტატი დავით ჟვანია. არის ტარიელ ვასაძე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი მოქალაქეა უკრაინის, მილიარდერია. ისის დეპუტატია. დავით ჟვანია ნარინჯისფერი რევოლუციის დროს იყო იუშენკოს ბანაკში ძალიან აქტიურად. შემდეგ იუშენკოს დასუსტების შემდეგ ის აღმოჩნდა იანუკოვიჩთან. ვასაძეც ბოლოხანებში იყო იანუკოვიჩთან. ჟვანია უფრო ადრე გამოვიდა და დაუპირისპირდა. ვასაძე გამოვიდა იმ კრიტიკულ დღეს, როცა რადას უნდა მიეღო გადაწყვეტილება. ეს ახლავს ბიზნესმენებს არ უყვართ ოპოზიციაში ყოფნა. ეს არ არის მარტო საქართველოს, უკრაინის და ასე პოსტსაბჭოთა წარმომავლობის მქონე ქვეყნებში ეს ასე ხდება და რღვევა ფაქტიურად მოხდა. იმასაც ვიტყვი, რეალური საფრთხე უკრაინის ორნაწილად დაყოფის მე არ მიმაჩნია, რაცა ძალიან მაღალი ალბათობის საფრთხეთ უკრაინაში. რატომ არ მიგაჩნიათ? იმიტომ არ მიმაჩნია, რომ რეალობდება, იმიტომ რუსეთი თუ მთელ უკრაინას ვერ ჩაიგდებს ხელში, მაშინ იტყვის, რომ იმათ ეს იმიტომ, რომ ბევრ ამას ვკითხულობ და დიდი ხანია უკრაინის პოლიტიკას ვსწავლობ, როგორც ქართველი პოლიტიკოსი, როგორც დამკვირვებელი, იქ მაქვს კონტაქტები და ის, რომ ლუგანსკში, რომელიც დონეცკთან ერთად არის თავარი საყრდენი, იყო თავარი საყრდენი იანუკოვიჩის და აი რაღაცა პრორუსულად მიჩნეულ ძალებს, იქაც აიღეს ლენინის ძეგლი, ვერ შეუშალეს ხელი. ხარკოვში, ქალაქ ხარკოვში, რომელიც აღმოსავლეთ უკრაინის ბასტიონია თითქოს, იქ მნიშვნელოვანი ნაწილი არის საერთო უკრაინული ამბების. ყირიმში მოსახლეობის უმრავლესობა არის ეთნიკურად რუსი, განსხვავებით დონბასისგან, სადაც არიან რუსულენოვანი უკრაინელები, რომელთათვისაც მაგალითად ტიმოშენკო უცხო არ იყო, დნეპროპეტროვსკისთვის უცხო არ იყო. რაც შეეხება ყირიმს, ყირიმში უკრაინის სახელმწიფოს ყავს ძალიან საიმედო საყრდენი 300,000 ყირიმელი თათრის სახით. მათ 10,000-იანი მიტინგი ჩაატარეს, ყოველთვის ასე იყო ეს პოსტსაბჭოთა პერიოდის განმავლობაში. ისინი მნიშვნელოვანი საყრდენი არის უკრაინის სახელმწიფოს, იმიტომ რომ უკრაინელმა და ყირიმელმა დისიდენტებმა საბჭოთა პერიოდში დაიწყეს ურთიერთობები და დამოუკიდებელ უკრაინაში ყირიმმა თავი იგრძნო, ყირიმელმა თათრებმა თავი იგრძნეს საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ სამშობლოში. რა თქმა უნდა, პრობლემები იქნება, მაგრამ ის რუსეთს აქვს ბერკეტები, მაგრამ ეხლა რუსეთი არის დამარცხებული მხარე და იმასაც ნუ დავივიწყებთ, რომ უკრაინა არის უზარმაზარი ქვეყანა, მას ხავს ძალიან დიდი ჯარი,
და ეს არ არის ის ვითარება, რომ ახლა სამხედრო თვალსაზრისით უკრაინაში გასეირნება ვინმეს, თუნდაც რუსეთს შეეძლოს. ამიტომ იქნება პრობლემები, მაგრამ უკრაინის ხელშია უპირატესობა და ამერიკა და ევროპა ჩვენც ჩვენი მხრიდან მოლდოვაც ვართ მისი მხარდამჭერები და ეს მხარე გაცილებით ძლიერია ვიდრე დამარცხებული რუსული მხარე. ნახოთ რამდენად გამართლება თქვენი პროგნოზი უკრაინასთან დაკავშირებით. ერთი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა. ალო, გამარჯობათ, მოგესალმებით, მე რა მოგესალმებით ბატონ დავით. უპირველეს ყოვლის არ დაგვაუწყდეს, რომ უკრაინაში არის ბირთვული რაკეტები, რომელსაც რუსეთთან ერთად ისინი კოოპერირება აქვთ რაღაცას გარკვეულწილად და იმაშობენ. ამიტომ ეს ახალი ამოსაკრავი არ არის ესა უკრაინა. მაგრამ მე მიკვი მაინტერესებს ერთი რამ, ევროპაში რეაგირება მაინტერესებს აი ამ პასპორტების დარიგებაზე. ერთხელ უკვე გავიარეთ ხო ჩვენ საქართველოს ხარჯზე ასეთი პოლიტიკა და რა რეაქცია ექნება თქვენი აზრით იმას, რა ქვია, ევროპას აი ამ პასპორტების დარიგებაზე? კი ბატონო, მადლობა. ბუნებრივია, რუსეთი ეცდება მისი ნარჩენი შესაძლებლობების გამოყენებას უკრაინის წინააღმდეგ. ერთზე უკვე ვილაპარაკე, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ არალეგიტიმურად გამოაცხადა უკრაინის ხელისუფლება, როცა მთელი მსოფლიო ცნობს უკრაინის ახალ ხელისუფლებას, რა დასხავს ახალი სპიკერი ტურჩინოვი, რომელიც ტიმოშენკოს პარტიის წევრია და ფრაქციის ლიდერი არის იაცენიუკი ბატკივშინის, და ეს ისასრულებს პრეზიდენტის მოვალეობას. ეხლა მალე მთავრობა შედგება, პრემიერი დაინიშნება, კლიჩკომ განაცხადა, რომ ის პრეზიდენტობისთვის აპირებს ზოლას. ეს მოსალოდნელი იყო, აქვე ისიც მინდა ვთქვა, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ ძალიან სოლიდურმა სოციოლოგიურმა სამსახურმა რაზუმკოვის ცენტრია ეგ ასეთი, ჯერ კიდევ არ იყო მასობრივი ეს სადამშელო ოპერაციები მაიდანის და გრუშევსკის წინააღმდეგ დაწყებული, ამ კვლევითმა სამსახურმა დადო შედეგები პროგნოზების და როგორც წესი ურთგამსხოლმე ამ შედეგებით არჩევნების წინ, და ამ შედეგების მიხედვით კლიჩკო იანუკოვიჩი დამაჯერებლად უგებდა საპრეზიდენტო არჩევნებს, იაცენიუკიც უგებდა, ოღონდ ნაკლები უპირატესობით, იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია იქნებოდა ერთიანი. იმედი მაქვს, რომ ტიმოშენკოს გათავისუფლება რაიმე განსაკუთრებულ პოლიტიკურ პრობლემებს არ შექმნის და უკრაინის ოპოზიცია შეძლებს ერთიანად საპრეზიდენტო, საპარლამენტო და სამთავრობო სტრუქტურების გაკონტროლებას. მით უმეტეს 2004 წლის კონსტიტუციას დაბრუნება ნიშნავს საპარლამენტო საპრეზიდენტო რესპუბლიკის, ანუ პრემიერი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ხდება. ეხლა რაც შეეხება რუსეთის შესაძლებლობებს და უკრაინის შესაძლებლობებს, სამხედრო ფაქტორი მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა, რომ ეს თემა წამოწიეთ. ყურადღება მივაქციოთ იმასაც, რომ ჯარი არ ჩაერია მიუხედავად იანუკოვიჩის ხელისუფლების თელობისა. კატეგორიულად შეეწინააღმდეგა გენერალური შტაბის უფროსი, შეეწინააღმდეგა მოადგილე, გადადგა გენშტაბის მოადგილე და თქვა, რომ ჯარის ჩართვას აპირებენ. შემდეგ გენშტაბის უფროსმა თქვა, რომ ამდენი ხანი წინააღმდეგობას უწევდი და გააჟღერა, რომ აპირებენ ჯარის ჩართვას. ეხლა დაბრუნებულია ეს თანამდებობაზე. ანუ პრაქტიკულად უკრაინის გენერალიტეტმა ძალიან ღირსეული, როგორც მოეთხოვება სამხედროებს, გადაწყვეტილება მიიღო და დაიცვა ეს გადაწყვეტილება, რომ ჯარი არ მიუსია დემონსტრანტებს, და ბერკუტი არ აღმოჩნდა საკმარისი, და იქ ბერკუტიც კიდე ლვოვის ბერკუტი და ბევრი სხვა წავიდა და გაერიდა. რუსეთის ეცდება პასპორტიზაციით, ეცდება პრობლემების შექმნას, მერე ითქვის, რომ აი ჩემი მოქალაქეები არიან იქ და ასე შემდეგ, მაგრამ არ ვაუბრალოებ ვითარებას. უბრალოდ კრიტიკულ მდგომარეობაში უკრაინის საწინააღმდეგო რესურსი მეტია, მაგრამ ეს არის ახლა ეს რესურსი ერთადერთი ამზე მეტად ეს რესურსია ერთადერთი ადგილი, სადაც თეორიულად შეიძლება წარმოედგინოს სეპარატიზმი. ეს არის ყირიმი, მეტადერთი ყველგან სხვაგან ცხოვრობენ უკრაინელები, უკრაინელენოვანი და რუსულენოვანი უკრაინელები, რუსებიც, ეთნიკური რუსები, იდენტობით რუსები არიან ყირიმში. ეს პრობლემები იქნება, მაგრამ თავის დროზე უკრაინამ 90-იანი წლების პირველ ნახევარში
ამ პრობლემას მოუძებნა გასაღები ყირიმის ავტონომიური რესპუბლიკის შექმნით. ყირიმელი თათრების კვოტით 14%-იანი თუ სწორად ვახსოვს კვოტა ჰქონდათ მათ ყირიმის რადაში. ამიტომ ეს პრობლემები იქნება, მაგრამ ახლა სეპარატიზმის, აი გაგაუზიაშიც გამოვლინდა სეპარატიზმი მოლდოვაში, მაგრამ სეპარატიზმის გარკვეული ნიშნები არ ნიშნავს ქვეყნის გრევის შესაძლებლობას. ახლა სეპარატიზმი ამ ჩვენს ქვეყნებში კი არა, ისე წარმატებულ ქვეყნებშია, ორ დიდ ევროპულ ქვეყანაში, დიდ ბრიტანეთში და ესპანეთში წელს რეფერენდუმებია დანიშნული, შოტლანდიაში და კატალონიაში. გამოუკიდებლობას ის ევროპული ქვეყნებია, დემოკრატიული ქვეყნებია და ისინი რაღაცა დემოკრატიულად შეხედავენ ამ პროცესებს. ბუნებრივია ლონდონშიც და მადრიდშიც ეიმედებათ, რომ არ იქნება გადაწყვეტილება მძიმე მიღებული. კვებექს თავის დროზე ისეთი რეფერენდუმი აქვს ჩატარებული, თუ სწორად მახსოვს 1% დააკლდა. ჩრდილოეთ ირლანდიაში კათოლიკების ზრდა დემოგრაფიული აღემატება პროტესტანტების დას და დროთა განმავლობაში ისინი შექმნიან ისეთ მყარ უმრავლესობას, რომ შესაძლოა მოხდეს ირლანდიასთან მათი გაერთიანება, მაგრამ იქ ხდება დემოკრატიულად. ბევრი პრობლემა იქნება აქ, მაგრამ მე იმედება რომ უკრაინა ევროპის მხარდაჭერით ამ პრობლემებს დაძლებს და ამ გამოწვევებს გაუსვებს. თუმცა მაგალითად ზიგმუნდ ბჟეჟინსკიმ განაცხადა, რომ ფინური ვარიანტი იქნება კარგიო, ის გულისხმობს იმას, რომ უკრაინა არ გაერთიანდეს სამხედრო ალიანსებში, მაგრამ ფინეთივით და მაგრამ კონდეს ჭიდრო კავშირი ევროპასთან ეკონომიკური და ფინურ ვარიანტს თავაზობს რუსეთისთვის და ევროპისთვის. უკრაინაში უკრაინამ თავის დროზე ნატოსთან ინტეგრაციის პროცესი შეაჩერა, მაგრამ უკრაინას არ შეუჩერებია ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი. ერთ-ერთი ეს იყო რა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისგან იანუკოვიჩმა თავი შეიკავა, ასე რომ უკრაინას დეკლარირებული აქვს ევროპული ინტეგრაცია. უკრაინას არ აქვს დღეს დეკლარირებული ევროპული და ევროატლანტიკური. ეს ჩვენ გვაქვს. მოლდოვას კონსტიტუციაში უწერია, რომ ნეიტრალური სახელმწიფოა, მაგრამ ეს ევროკავშირთან ინტეგრირებას ეშვის ქვეშ არ აყენებს. ნუ ანუ ვითარებები შეგვიძლია ვიფიქროთ, დავუნდეთ საქართველოს თემას ასეთ ვარიანტზე, თუნდაც აი ფინურ ვარიანტზე, რაზეც უკრაინას ურჩევს ბატონი ბჟეჟინსკი. ჩვენ არ გვირჩევს ის ამას, ჩვენ არ ვარჩევს აქტუალურად. Ну, თავის დროზე ბჟეჟინსკი ქართულ თემატიკას ძალიან აქტიურად ეხებოდა, მე მახსოვს 94 თუ სწორად მახსოვს წელს მან დაწერა, რომ საქართველო იმსახურებდა დასავლეთისგან მეტ მხარდაჭერას, ვიდრე მან მიიღო აფხაზეთის ომის დროს. დღეს სქემატურობაც ხშირია ხოლმე. მე მეცაც გეტყვით, არა მარტო ბჟეჟინსკი, ძალიან კვალიფიციური, სოლიდური რუსი პოლიტოლოგები კარნეგის ცენტრიდან, მაგალითად ტრენინ, რომელიც ხელმძღვანელია კარნეგის ცენტრის, კარნეგის ცენტრი ამერიკული ორგანიზაცია, ესის ცენტრია, ვთქვათ მალაშენკო, ტრენინი, სერიოზული სოლიდური ექსპერტები არიან, რომლებიც აკრიტიკებენ რუსეთის ხელისუფლებას, მაგალითად 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომის დროს ცხინვალის და აფხაზეთის აღიარებს და ასე შემდეგ. მათაც აი ტრენინსაც ჯერ საუბრებში პარიზში ჰქონდა ჩვენ მახსოვს ომის შემდეგ შეხვედრა რუსულ-ქართული, მაშინ თხილად იკითხა რამე რო იყოს ფინურ ვარიანტზე, რას ვიფიქრებდით, ანუ დავინახავდით თუ არა აფხაზეთ საქართველოს მიღმა და ამის სანაცვლოდ ჩვენ მიგვეღო რუსეთის ბაზარი, ჩვენ როგორც ფინეთი დიდხანს ებრძოდა რუსეთს საბჭოთა კავშირს და ბოლოს ტერიტორიები დათმო, ზურგი დადგა რუსეთის მიმართ, მაგრამ ივაჭრა რუსეთთან და დღეს ხომ მოიგო ფინეთმაო, თან ძლიერი ევროპული ქვეყანა გახდა, ახლა ევროკავშირშიც არის და დემოკრატიული და ასე შემდეგ. მაშინ მე მახსოვს ჩემი პასუხი, მე ვთქვი ჩვენ აფხაზებთან იმდენი დავაგვიანეთ, ახლა არცად გვეჩქარებათ. ასე რომ დღეს რელევანტური არ არის საქართველოსთან მიმართებაში ჩვენი უსაფრთხოება, ის რომ რაიმე ტერიტორია გავცეთ და ამის სანაცვლოდ მივიღოთ უსაფრთხოება. ჩვენ უნდა მივიღოთ უსაფრთხოება ჩვენი ტერიტორიებით, რომელთა ნაწილს ჩვენ ჯერ ვერ ვაკონტროლებთ. გასაგებია და ჩვენ ცოტა დრო გრჩევა და მინდა მოვასწრო თემას რომ დაუბრუნდეთ
ობამასთან შეხვედრას, აქ ითქვა, რომ ასევე ობამამ ხაზი გაუსვა, რომ უნდა იყოს კანონის უზენაესობა ქვეყანაში და უნდა იყოს ასევე, ვთქვათ, პოლიტიკურ ლიდერებთან თანამშრომლობა. რაზეც თითქოს შემდეგ ქართული მხარე არ ახმაურებდა ამასო და მერე, ვთქვათ, თეთრი სახლის პრესამსახურმა გააკეთა ამაზე განცხადება. რას გულისხმობ? მე არ მინახავს ისა და თეთრი სახლის პრესამსახურის განცხადება რა არის? თეთრი სახლის პრესამსახურის განცხადება არის იმაზე, ნუ რაც იყო ხარდაჭერა ასე შემდეგ და ნუ პლუს არის საუბარი, ახლა მე არც უბრალოდ ვიპოვი თუ არა ამას აქ ციტატის სახით. ხო, შინაარსი არის ის, რომ იყოს კანონის უზენაესობისკენაც მოუწოდა და პლუს საქართველოს ლიდერებთან თანამშრომლობისკენ. რას ნაციონალურ მოძრაობას გაიგო ასე, რომ ნაციონალურ მოძრაობას, ნუ ვთქვათ, ჩააყენებთ რაღაც, ვთქვათ, ისეთ მდგომარეობაში, რომ ვთქვათ, ციხეებში აღმოჩნდნენ და ასე შემდეგ. ახლა რონდომო და ობამას ააკაშვილის ან მერაბიშვილის გვარის ხსენება ახსენებდა რამენაირად. მაგრამ ვითარება სულიად ნათელი არის, რომ კანონის უზენაესობა, ეს რა თქმა უნდა ევროპული არჩევანი, ევროატლანტიკური არჩევანი ამას ნიშნავს, ეს ნორმალურია, მაგრამ სულიად ნათელი არის ის, რომ საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას და ობამას შეხვედრა, ობამას ჩართვა ბაიდენთან ჩვენი მთავრობის წარმომადგენლების უპირველეს ყოვლისა პრემიერის შეხვედრაში, რა თქმა უნდა, ამის დამადასტურებელია, რომ ჩვენ სანდო პარტნიორებად ვართ, ჯერ ჩვენი ხელისუფლება სანდო პარტნიორებად არის მიჩნეული, კანონის უზენაესობა ეს მუდმივად არის და კანონის უზენაესობის ადგილში სწორედ მოძრაობა აკეთებს განცხადებებს იმის შესახებ, რომ თქვენ ვთქვათ ახორციელებთ დევნას ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. ნაციონალ მოძრაობა არ არის კოალიცია ქართული ოცნების კონკურენტი მომავალ არჩევნებში. არც დღეს არ არის ის კონკურენტი. საპრეზიდენტო არჩევნებმა დაადასტურა, რომ ნაციონალური მოძრაობა და არასაპარლამენტო ოპოზიცია ერთმანეთს ეცილებიან მეორე მესამე ადგილისთვის და მათი ჯამური რაოდენობა ხმების 1/3-ზე ნაკლებია. ასე რომ მათ მთავარი ამოცანა, როგორც არასაპარლამენტო ოპოზიციას, ისე ნაციონალურ მოძრაობას, აქვთ გადასაწყვეტ თვითმართოვების არჩევნებზე ერთმანეთში გაარკვიონ, რომელი უფრო პერსპექტიული ოპოზიციური ძალა. მე გულისხურით ვადევნებ თვალყურს არასაპარლამენტო ოპოზიციის პარტიების მცდელობას შექმნან ერთიანი კონკურენტუნარიანი ნაციონალურ მოძრაობასთან მეორე მესამე ადგილების ბრძოლაში გაერთიანება. მე სიამოვნებით უგულშემატკივრებ მათ, თუ ისინი გააჩენენ არასაპარლამენტო ოპოზიციას სწორი კონფიგურაციით, თუ გააჩენს მესამე პოლიტიკურ შემადგენელს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ამომრჩევლისნები დადასტურებულს და თვითმართოვების არჩევნების მერე ზოგან მეტი, ზოგან ნაკლები, მაგრამ მთელი ქვეყნის მასშტაბით გაჩნდება სამ სუბიექტიანი ქართული პოლიტიკური სპექტრი, მაშინ ეს წაადგება ქვეყანას და წაადგება იმ პარტიებსაც. ყველა პარტია ვერ გადარჩება, შედეგების მიხედვით არის. მე წარმატებას უსურებ ბევრ მათგანს, ვინც ნორმალურ, ადეკვატურ გადაწყვეტილებას მიიღებს. კი ბატონო, მაგრამ აი ამ დაკავებებზე რას გიყვეთ? ორი სიტყვით, სულ ერთი წუთი გრჩება. ვთქვათ, ისინი ამბობენ, რომ ვთქვათ, ხონში დააკავეს გამგებელი, იქ ვთქვათ, უშეთში მათი წარმოადგენელი, აქ ეხა გოგაონიანი დააკავეს ადვოკატი და ეს ყველაფერი უკავშირდება ამ გოგაონიანთან დაკავშირებით, არის უდანაშაულობის პრეზუმცია, მაგრამ არავის გაუკვირდება ეს, თუ მას დაუმტკიცებენ, რომ ჩაუგდო ნარკოტიკი ქართული ოცნების აქტივის. ეს არავის გაუკვირდება და ეს ინფორმაცია გაგვაქვს. ხო, მაგრამ ამაზე ამობენ, რომ პოლიციაში ამობს, არ არის საინტერესო. მოდით ასე შევხედოთ საკითხს. პოლიციაში ნაციონალური მოძრაობის დროს ეს გავრცელებული პრაქტიკა იყო, ოპოზიცია ამას ამბობდა. მაშინ რატო გოგონიას იჭერენ? მაშინ ნახევარი პოლიცია უნდა დაიჭირონ? ესმის ჩვენ ორი შერჩევითი სამართალი. ორი მხრიდან საყვედურობენ, ნაციონალური მოძრაობა საყვედურობს, რომ ჩვენიანებს რატო იჭერთო არასაპარლამენტო ოპოზიციის ნიშნულოვანი ნაწილი და ჩვენი მომხრეების გარკვეული ნაწილიც გსახვედურობს, რომ იმდენს რატო არიჭერთ, ვინც რამდენიც არის დასაჭერო. ეს არის პოლიტიკური პროცესი, არის კანონი, არის კანონის უზენაესობა და არის უდანაშაულობის პრეზუმცია, არავით არ შეჩევით. ეხლა ის, რომ გოგა ონიანი თბილისში მაჟორიტარული ოლქის მომგებია და ამიტომ ის დააკავეს, ეს არასერიოზულია მაპატიეთ. ეს არის ხა იმდენად არასერიოზულია. ან დუშეთის ის წარმომადგენელი, მე არ ვეხები მის დანაშაულს, ეს მე არ ვიცი. მაგრამ როდესაც ბაქრაძეს დუშეთში ერთნიშნა რიცხვი აქვს აღებული
9% აქვს აღებული. მისი პოლიტიკური ძალა და მარგვაშვილი 77. ნაციონალურ მოძრაობა დუშეთში არანაირად არ არის კონკურენტუნარიან. ის ბურჯანაძესთანაც კი აგებს დუშეთში, ყაზბეგში, ამ რეგიონებში. ხონი სხვა ვითარებაა, იმიტომ რომ ეგ რაღაცა შედეგებია რეალური. ამიტომ აქ არა, ონლაინის თემას მარტო არ ჩემს არ უკავშირდება იქ ახალაიას პროცესი და ასე შემდეგ. უბრალოდ კითხვა აქედან გამომდინარე გასა, ბევრ თქვენ მომხრესაც გაუჩნდა შეკითხვა, რომ თელ პოლიციაში ბევრი ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს, თქვა ვისაც ნარკოტიკის გამო მოედაო. სასამართლო, სასამართლოში ხო არავინ შეგეცვლია რა. პროკურატურაში სასამართლო ხან ისეთ გადაწყვეტილებას იღებს, რომელიც პროკურატურისთვის არის მისაღები, უფრო ხშირად იღებს გადაწყვეტილებას, რომელიც პროკურატურის მოთხოვნას არ აკმაყოფილებს. იქ ხო ჩვენ არავინ არ შეგვიცვლია, ვინც დაგვითოვეს მოსამართლეებად, ის მოსამართლეები, ვანო მერაბიშვილსაც და ახალაიასაც, მათი დანიშნული მოსამართლეები ასამართლებენ. ამიტომ დაველოდოთ შედეგებს, თუ ვინმეს მიმართ აღმოჩნდა, რომ რაღაცა პოლიტიკური ზეწოლა იყო, იქნება შესაბამისი პასუხი გაცილებული, მაგრამ ეს არანაირად არ უკავშირდება არჩევნებს, იმიტომ რომ საარჩევნო თემა არ არის ნაციონალური მოძრაობის შესაძლებლობები. ნაციონალური მოძრაობა, მე ვფიქრობ, ვარდნას გააგრძელებს, მათ ჰქონდათ 60% ადრე, 2012 წელს გამოიწერეს 40, 2013-ში მიიღეს 22. მე ვარაუდობ, რომ ქვეყნის მასშტაბით მათ ექნებათ ნაკლები და შესამჩნევად შესაძლოა გაცილებით ნაკლები, ვიდრე იყო ბრაქრაზის შედეგი და მე წარმატებას ვუსურებ არასაპარლამენტო ოპოზიციას, რომ ჩაანაცვლოს ნაციონალური მოძრაობა და იყოს უფრო მყარი მეორე ადგილის მფლობელი. კი ბატონო, ნახოთ საბურჯანში რა როგორ იქნება. დიდი მადლობა გადაცემის სტუმრობისთვის. ხა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ირაკლი ბათიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი.